მიმართვიანობა მცირდება სეზონურ გრიპთან დაკავშირებით, როგორც პირველადი ჯანდაცვის დაწესებულებებში, ასევე საავადმყოფოებში. სტატისტიკა არის ბევრად უფრო კარგი და კეთილსაიმედო, ვიდრე ეს იყო გასულ წელს. გრიპის თვალსაზრისით, იმუნიზებმა, რომელიც ქვეყანამ განახორციელა, ეს იყო ვაქცინაცია და ასევე ზოგადი საგანმანათლებლო კამპანია, გამოიღო საკმაოდ კარგი შედეგი და დღეს ჩვენ გვაქვს საკმაოდ ისეთი სტაბილური კონტროლირებადი მდგომარეობა სეზონური გრიპის თვალსაზრისით. პრევენციული გონისებები გრძელდება, რომელიც ითვალისწინებს პაციენტების აქტიურ სკრინინგს სასაზღვრო ზონებში. მეთვალყურეობის ქვეშ ყოველთვის რჩება 2 ან 3 ადამიანი.